გამარჯობათ. ხო, არა, ის პროცესები ჩვენ ჩამოთვალეთ უკრაინის მიღმა ხდება და საერთოდ ჩვენ არ გვეკითხებიან. ხდება არაფერი, ყველა ხედავთ რაც ხდება, მიგრძელდება და ძირითადად ასე აქტიურად სამშვიდობო ობიექტებზე, ენერგოსისტემაზე აქტიური შეტევა. ვთქვათ, რომ კატასტროფული სიტუაცია ქვეყანაში არა, მძიმე არის, მაგრამ ხა ჩვენ აქ ბევრს არა აქ ამის წარმოშობა ხა აქ ადგილობრივებისთვის რთული მდგომარეობა გასაგებია. მე ხო მშვიდობიან მოსახლეობაზე ვამბობ, თუმცა ახლა ბევრად უარესი გადავიტანეთ შუქს რაც შეეხება და ასე შემდეგ ქართველებმა 90-იანებში ხო როცა უყვები წარმოდგენაც არ აქვთ, ვერ წარმოუდგენთ როგორ შეიძლება ესე ყოფილიყო. ანუ არის თუ არა ამ სამშვიდობო გეგმაზე უარის თქმის შემთხვევაში საშიშროება რომ შეერთებულმა შტატებმა შეეწყვიტოს უკრაინისთვის იარაღის მიწოდება? ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ და რატომ? იმიტომ რომ გეგმა რომელიც ეგრეთ წოდებული, რასაც ახლა ყველა განიხილავს, მოდით ესე ვთქვათ რა, ახლა შეთანხმება არის ვის შორის უკრაინასა და ამერიკას უნდა შეთანხმდეს ამ გეგმაზე, კარგი, ჩვენ მოვაწერეთ ხელი და უშუალოდ და დავთანხმდით. ერთი არის რიგი პუნქტები, რომელიც შეუსრულებადი იქნება ფაქტიურად. არ მაქვს საუბარი არც ერთი პუნქტი, რომელიც რუსეთის მხრიდან, მაგრამ რუსეთს კითხავ, ვინმე ზოგადად მზად არიან გუშინ ვიხილეთ მათი, ასე ვთქვათ, თავარსარდალი სამხედრო ფორმაში გამოწყობილი და ასე ვთქვათ, ფრონტის ხაზთან ახლოს, ეს საერთოდ არ მეტყველებს იმაზე, რომ რაღაცა მათი მხრიდან რაღაცა ესეთი სულა არის, რომ ომი შეწყვიტონ. იმ მოდელში რასაც ისინი აღიქვამენ და ხედავენ, ახლა ერთი არა არის ობიექტური რეალობა, კაი, ჩვენ ვიძახით, რომ ჩვენ ვდგავართ, მაგრამ მათი სამხედროები იძახიან, რომ არა, აი ახსენებენ თავიანთ პრეზიდენტს, რომ არა, ჩვენ ვუტევთ, ვიღებთ, ალყაში ყავს ნახევარი უკრაინული არმია. თუ მათ ამისი მართლა ჯერათ და ასე წარმოსახავენ სურათს დაუშვათ კი არ წარმოსახავენ და მართლა ესეთი ბევრად უფრო უკეთესად აქვს საქმე, ვიდრე ჩვენ ვიძახით, რომ ხლა არც ესეთი კრიტიკულია ფრონტის ხაზზე მდგომარეობა. მაშინ საერთოდ რაში ჭირდებათ და რა საფრთხე აქვს რუსეთს თუ თვითონ რუსეთი უარს იტყვის, იმიტომ რომ რიგი პუნქტები ახლა რო ჩავყვეთ, მართლა დიდხანს წაიღებს, ახლა ყველა შეუძლია გაეცნოს, რიგი პუნქტები არის, რომელიც, რა ვიცი, არ ამგონია ახლა თვითონ რუსებს ამ ეტაპს და ამ სიტუაციაში, როდესაც ასე ვთქვათ, დარწმუნებული არიან, რომ აი ფაქტიურად გაუძლეს, გადააგორეს ეს სანქციები, რომლებსაც ხედავთ, რა შედეგებს იღებს. კი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში სანქციების უკან წაღების პუნქტი თუ არის აქ 28-დან რომელიმე? ამაზე არ ვიცი თვითონ პუნქტებში, ყველა ესე დეტალურად არ მაქვს, ვერ გადავხედავ ახალია. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ ახლა რამდენჯერ იყო ეს სანქციები ასე ვთქვათ განცხადებული, შემდეგ გაჩერებული, გადადებული. 13 პაკეტია უკვე მიღებული. ხო, თავად ესე ვთქვათ თეთრი სახლის ადმინისტრაციის მიერ და პრეზიდენტის მიერ რამდენჯერ შემოიღეს, გადადეს, რა გამორიცხვა, რომ ჩერჩილის თქმის არ იყოს რუსეთის პირობას და ხელშეკრულებას იმ ქაღალდის ფასიც არ აქვს, რაზეც ხელი მოწერილიაო, მაგრამ ასევე ჩვენ ანალიტიკოსებისგან გვესმის ვკითხულობთ სხვადასხვა მოსაზრებას, რომ რუსეთს არ აწყობს ახლა ფრონტის შეწყვეტა, იმიტომ რომ ის კრიმინალები, ის წვევამდელები, ის რეკრუტირებული ადამიანები, რომლებიც ახლა ომის წინა ხაზზე არიან, დაბრუნდებიან რუსეთში და იქ დაიწყება მერე ახალი უბედურება პუტინს პირდაპირ უკუღმა შემოუბრუნდება, მაგრამ ფაქტია რომ თავად ტრამპიც ჩქარობს. და ის პუნქტები, რომელიც ახლა მე ჩავიკითხე, მიუღებელია თავად ზელენსკის და უკრაინის მხარისთვისაც. მოდით ესე ვთქვათ, ყველაზე უარესი სცენარიდან გამომდინარე გამოვიდეთ და უშოთ და ასე ვთქვათ, იძულებული გახდა უკრაინა ხვალ მოაწეროს, რომელი რიცხვამდე 27-მდე, ხო? მოაწეროს ამას ხელი. და რა? ეხლა ის რომ დასავლეთში რამეს არაადეკვატურად აღიქვამენ, ეხლა ხანდახან მეგობრებთან ამას რომობს, ხო ბევრს ისეც ვისაც გონია რომ დასავლეთი რაღაცა უმციკლო ურყევი და ცოდნის და ზეგონიერების უდიდესი არ ქვია შუქურა, მაშინ ეს ომიც არ იქნებოდა, ესე რომ ყოფილიყო. ხედავთ, არანაირ ადეკვატურ ალბასთან ხანგრძლივ, პრობლემის მოგვარების
პრობლემა შეიძლება მოგავაჩეროთ ეხლა დღეს გამოვიდეთ რომ თქვათ რომ აი მშვიდობა დავამყარე მე-9 ომში თუ არ ვწდები ხო მე რამდენი ომში ამყარებს მშვიდობას ტრამპი და ნუ რა მე ეხლა ის არის რეკორდი ბოლო პერიოდია ამ წელს რომ მომავალი წლის ნობელის პრემიაზე წარდგენს და ეხლა ნუ ეს ნობელის პრემია ნუ კაი მიცენ ხო 2 ერთად რა 3 ერთად აი ამ კუთხით კარგი მაგრამ ახლა სტრატეგიულად ბევრს არ ესმის დღემდე ვისთან გვაქვს საქმე და რა მენტალობასთან რა ხალხთან არა მარტო პუტინთან მარტო პუტინზე რო გათვლა იყოს გათვლა ოკეი კარგი დაველოდებით და ნუ ხვალ იქნება ზეგი იქნება ხო თუ რამდენიმე წლის მერე იქნება ხო ნამდვილად მოვესწრებით და თქვენ ნამდვილად მოვესწრებით მის სიკვდილს ანუ თქვენ არ ელოდებით ბატონო ირაკლი ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა არ ელოდებით უახლოეს მომავალში მით უმეტეს 27-მდე ამ სამშვიდობო შეთანხმებაზე ხელის მოწერას განსაკუთრებით რუსეთს შეიძლება ეს მოხდეს მაგრამ კატასტროფას ამაშიც მე პირადად ვერ ხედავ იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ ომი ან რამოდენიმე ან 90% არ შესრულდება დარჩენი ავიღოთ 5% ეს იქნება ბოდიშით წლები აქეთა ვართ გონკა ვარუჟენია რომ მოკლედ შეჯიბრი შეიარაღების ანუ დაიწყება ესე ვთქვათ იმის შეჯიბრი ორივე რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდანაც და რუსეთის მხრიდანაც რომ ვინ დაასწერებს და ვინ უფრო მოემზადება 1 წლის ან 2 წლის ან 3-4 წლის პერსპექტივაში მაგრამ 100% არის იმისა რომ ეს ომი 2 თვის მერე 9 წლის მერე თუ 2-3 წლის მერე 3 წელი დარჩა ხო? კი ბატონო 3 წელი დარჩა. პრეზიდენტს აუცილებლად განახლდება. მოტი აფერი არ მოხდება. კი ბატონო, გასაგებია ყველაფერი, გასაგებია თქვენი დამოკიდებულება, არც ისე პესიმისტური